თურქეთის პრეზიდენტი რეჯეპ ტაიპ ერდოღანი რუსეთს საპასუხო ზომებით ემუქრება. თურქული მხარე რუსეთის რეაქციას სირიის ტერიტორიაზე ჩამოგდებული სუ-24-ის გამო არაპროპორციულს უწოდებს და აცხადებს, რომ სანქციების შემოღების შემთხვევაში რუსეთის მიმართ საპასუხო ზომებს მიიღებს. არ გვაქვს სურვილი გამამძაფროთ არსებული დაძაბულობა. ჩვენ დიპლომატიური მეთოდებით ვიმოქმედებთ. რუსეთი თუ კვლავ ძველებურად მოიქცევა, ჩვენი მხრიდან ზომების მიღებას დავიწყებთ. მწუხარებით ვადევნებთ თვალს რუსეთის არაპროპორციულ რეაქციას.